იყო და არა იყო რა იყო ერთი კაცი ავდა სახედარი ანუ ვირი ზოგადად караული ხქია караული კი არა караული караული იმ караულსაც ქართულად დარაჯი ხქია მაგრამ ნუ ერთხელაც ეს ვირი არ მოისვენა მოკლედ ამ ვირმა რაღაცნაირად და ახთა ჭაზე და ჩავარდა შიგ რა აღარ იღონა ამ კაცმა ხანახედან მიუდგა ხანიკიდან მიუდგა ხანტოპი ჩაუდგა ავარი ჩაუდგა ხელი მოკიდა ვერაფერი ვერ გააგონა ბოლოს ამ კაცმა ხელი ჩაიქნია რა ვქნა ვეღარ ამომყავსო მე რე იქ მეზობელი მოვიდა ავარი თიგიშეროთ მე რე მეორე მოვიდა ხო ხედავთ რა ამბები ბოლოს ასეთი რამ თქვეს ამ პატრონმა ასეთი რამ თქვა მოდიო იცი რას ვიზამო მოდიო ეს ჭაო მაინც უკვე დამშრალი იყო და რა ვქნა თუ ეგ ვირიც ბებერი იყო უკვე და მოდი მიწით ამოვავსოთ ისე რომ ტყუილად რაღაც უნდა იყოს და მოკდება და ეგ იქნებაო რა დამთავრდება ანუ გამოსავალი ვერ იპოვეს და ნახეთ რა შეას და დაიწყეს ბარით მიწის წრა რომ უნდა დაიმარხოს და საცა რომ ეგონათ რომ უკვე დაიმარხა ვირი ამოხდა მაგ. ნახე რა ხდება. იქიდან რომ ბარი ბელტებს ყრიან და ზურგზე ეცემ ამ ვირს, ეს გადაიფერცხავს, ფეხით ძგება და ტკეპნის. კიდევ და ნელ ამოვიდა მიწიდან. ანუ ეს იცი რას გასწავლის? რაღაცა განსაცდელი რომ მოდის ჩვენზე. თუ ჩვენ ხელს ჩავიქნევთ, მაშინ ის დაგფლავს და დაგმარხავს. მაგრამ შენ თუ იმ განსაცდელს და გასაჭირს თუ უსიამოვნო შემთხვევას, აი ესე მიუდგები როგორც ეს ვირი და იმას გამოიყენებს საშუალებად, რომ შენ უფრო ამაღლდე, შენ ამოხალ იქიდან და გადარჩე. აი მაგალითისთვის, ვიღაცამ შეურაცხყოფა მოგაყენა. შენ თუ ახლა ყურებს ჩამოყრი და ვაიმედე და ეს რა მაკადრეს და რაც მართლა რა ცუდათ ვარ და ასე შენ დაითრგუნებ მაგრამ შენ თუ იმ შეურაცხყოფით სიმდაბლეს ისწავლი მოთმინებას ისწავლი შენ ბევრი ღირსეული საქციელი ჩამოგიყალიბდება და იმ განსაცდელიდანაც ამოხარ ყველაფერში ეს როგორი განსაცდელიც არ უნდა მოვიდეს იმას თუ სწორად დაუნახე შენ გასაღები უკვე. აი გადარჩები როგორც ეს. კაცმა ვერ მოიფიქრა და მოიფიქრა ამან. იმას რომ მარტო თავისი გონებისთვის არ დაეჯერებინა, იმასაც მოუვიდოდა რაღაც აზრი თავში. სადაც ვის მოუვიდა, იმასაც მოუვიდოდა. რა ვიცი